Ოცნებას სამოქალაქო საზოგადოების ფონდის იურისტი ტყუილში ამხელ საბა ბრაჭველი სოციალურ ქსელში ვრცელ პოსტს აქვეყნებს და წერს, რომ რუსულ კანონში ჩუმად ჩაემატა ცვლილებები, რომლითაც მისი მოქმედება და სანქციები ფიზიკურ პირებზეც გავრცელდება. ბრაჭველის თქმით, მესამე მოსმენით მიღებული დოკუმენტის მიხედვით იუსტიციის სამინისტროს უფლება იქნება მოითხოვოს არამხოლოდ ყველა სახის პერსონალური მონაცემები, არამედ საიდუმლოების შემცველი ინფორმაციაც და ყველა პირი 5000 ლარით დააჯარიმოს წარუდგენლობის შემთხვევაში. მას შემდეგ, რაც ბრაჭველმა კრიტიკული პოსტი გამოაქვეყნა, მისივე ცნობით პარლამენტის ოფიციალური გვერდიდან დოკუმენტი აიღეს. საკითხს გამოეხმაურა პარლამენტის თავმჯდომარე შალვა პაპუაშვილის თქმით, ცვლილებების მიუხედავად ეგრეთ წოდებული რუსული კანონი ფიზიკურ პირებს არ ეხება. მისივე თქმით, საუბარია მხოლოდ ინფორმაციის მოპოვების დროს ფიზიკური პირისთვის პასუხისმგებლობის დაკისრებაზე. მოქალაქეების, სამოქალაქო საზოგადოების და პარტნიორების კრიტიკისა და გაფრთხილებების მიუხედავად ქართულმა უცნობელ აგენტების შესახებ კანონი 14 მაისს მიიღო. დოკუმენტით უცხოური ძალის ინტერესების გამტარებლად ცხადდება ნებისმიერი არასამთავრობო ორგანიზაცია და მედია საშუალება, რომლის დაფინანსების 20%-ზე მეც უცხოური წყარო წარმოადგენს. ხელისუფლება რომ სიტყვას გატეხდა, ეს ვიცოდით. რუსული კანონი რომ რუსულ თარგზე წავიდოდა და ფიზიკურ პირებს აუცილებლად დაუწესებდა ჯარიმებს, ამასაც ვამბობდით. მაგრამ ისე იჩქარეს, რომ ჯერ არ მიღებულ კანონში ჩაწერეს ფიზიკურ პირებზე სანქციები. ეს უტიფრობის სრულიად ახალი მწვერვალია. თუ აქამდე ჩვეულებრივ მოქალაქეზე კანონის გავლენა შეიძლება არაპირდაპირი და დროში გაწელილი ყოფილიყო, ახლა უკვე პირდაპირ და დარწმუნებით შეიძლება იმის თქმა, რომ კი, ეს კანონი ყველას შეგეხებათ. ახლა უკვე ღიად, აშკარად წერია, რომ ულიმიტო და შეუზღუდავი დაჯარიმების მექანიზმი, ინფორმაციის და საიდუმლოს ულიმიტოდ და შეუზღუდავად გაცემის ვალდებულება ფიზიკურ პირებზეც ვრცელდება. სანამ ღალატსა და ორგიებში გამოჭერილი ჩინოსნები გარეთ ვითომ მეოჯახეობანას თამაშობენ, უნდა იცოდეთ, კანონის სახელით დაუფარავად რამხელა ვერაგობას გიმზადებენ თქვენ თითოეულ მოქალაქეს.